Eterșia Curier, Sam Sadze, Halam Bev, Tamar Urușa, Zegagat Soft. Eurocaușirii Sakartvelos Asociirebis, Saparlamento Komitetis, Shdomis Pirveli Sesia da Sulebulia. Situația a mai întâi în tamjdomarevi, Maka Bocorișul de Marina Aliuranti, șemde Geropoli, structura Biste Sakartvelos, Mhridan, Propiluri, Saministrul, Bisaromat Gelebi. Sau Barico, Imazetura Gurasuleb, Sakartvelos Asociirebis, Helșecul, Bitnagis, Valde Bulebs. Kans Hadebebebia, Sevega, Eta Sakartvelos și Asebul Politicul, Uitare Bazeda Imazetura, Itabzea, Tormeti Prioritatea și Suleba. Și în acela Brusel sta Tamar Nucu Bizes Chartat, Pirda Pirete și Tamar Ragans Hadebe Bismoda de Arbaș. Rogor Asrulev, ce ni cu Ana, asociere bis Helșek, Rulebit, Nak, Estor Valde Bulebeb, Store Tesi, Hok, Omitet, Shodomis, Drist, Esrik, Ship, Irueli, Sesi, Sm, Tavarisak, Etki, Tumca, Radkma, Unda, Shodoma, Zegak, Eta, Politic, Urigan, Shadebe, Bide, Gamom, Sulelebma, Didi, Adgili, Dautme, Saubar, Tormeti, Prioriteti, Implementacijas, Rad, Asem, Nishmelovania, Imistui, Strom, Sakartolom, Miros, Kandidati, Statusi. Rogor Tarnišnet, Shodoma, Gahsnes, Tanata, Domare, Sakartvelos mkhridan, Maka Bocorișvilma, Europarlamentis mkhridan, ki Marina Kaliurandma, romelmac tkva, rom akhla Sakartvelosთვის aris zalian mnishmnelovani periodi, man isaubra, tu ra vitareba ari akhla Sakartvelosa da Europarlamentis urtiertobebshi, aghnishna rom istoriuli periodi aris, chveni kveqnistvis shesadzleblobebis panjara aris ghia, is ambobs rom Sakartvelos mosakhleobis 80%-ze meti survilia rom Sakartvelos Logahtes Europului, Ojahis, Sevrida, Amit, Omat, Sakartvelos, Heli, Supleba, Mnagaketos, Hvela, Perimis, Tisrom, Asruldes, Mosahleobis, Neba, Marina Kaliurand, Matkuarom, Isak, Laparakops, Rogots, Megobari, Tanas, Sorida, Partniori, Racheheba, Maka, Bocorișul, Manac, Ratkmaunda, Isaubra, Sakartvelos, Eurointegrațiaze, Agnișnatura, Reforme, Bigata, Dauriatas, tot Hmetic, Lișemdek, Mașinoc, Cuen, Makuana, Masocirebis, Helșek, Rulebas, Heli, Limuat era rogor midisim Sakartvelo euro integrațiis gzazet cu arom tormeti prioritate șesruleba coqnistvis axlari zalian mishmelovani da udidesi natsilis oret im prioritetebis rats eurokomisiam da adgina chveni coqnistvis șesrulebulia Maka Bocorișvilma aseve isaubra regionshi arsebul usaptqobis situatsiaze tqua rom axla zalian mqipe vitareba regionshi da khazi gausva Sakartvelos rols usaptqobis sakitxebshi. Asociirebis shetanxmebis implementatsiaze, saparlamento ganxiluis ganxortseleba uagresat mishnolovania chveni institutebistvis da chveni mokhalakheebistvis. Es mitupro relevanturia dges, radgan Evrokomisia ramdenime tveshi shiaphasebs miqtseul progress im 12 prioritettan dakavshirebit, romelits Sakartvelos khelisuflebam unda mogvatsodos. Tu surt rom mat kveqanas mienichos Evrokavshiris kandidati statusi. Chven namdilot bevri gops gansakhveli. Arghirs imis damalva rom Sulțels, Urtiertova, Sakartvelos, Khelisuflebasa da dasavlel partnerebs shoris, განსაკუთრებით Europarlamentan, საკმაოდ მშფოთვარე იყო და შემიძლია ვთქვა ქაოტურიც. Დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ იცით Europarlamentis bolo ori rezoluția Sakartveloshi mediis თავისუფლებისა და ჟურნალისტების უსაფრთხოების დარღვევის შესახებ და ყოფილი პრეზიდენტის Mikhail Saakashvili's მდგომარეობაზე. Ვიმედოვნებ, რომ დღეს ჩვენ ვიქნებით საკმაოდ გონიერი და მომწიფებული, რომ გქონდეს გულწრფელი და ღია discuția, zogiert rtul sakitxebze. Eurocaușirtan asociirebis khelshekrulebar cheba mnishnelovan instrumentat Sakartvelos eurointegratsiisa da transformatsiis protsesshi. 2014 წლიდან Sakartvelom seriozuli nabijebi gadatkva chveni kveqnis Eurocaușirtan daakhloebis kutkhit progressis misaghzevat. Sakartvelos mier Evropul gzaze miqtseuli progressi udaoa. Zarmatebulma reformeba Sakartvelo mravali tvalsazrisit mimzidvel adgilat aktsia da kveqana Evropul standardebtan daakhlova. Eurokomisiis angarishshi, romelits gamokveqnda tebervalshi, aseve aghiarebulia Sakartvelos mier Eurointegratsiis procesi miqtseuli mnishnelovani progressi. Vinaidan Eurokavshirshi gatsevreneba aris chveni khangzlivi konstitutsiuri mizani, romosats mkhars uchers Sakartvelos mokhalakhebis 80%-ze meti, Sakartveloshi dagonebulia gamoiqonos qvela shesadzlebloba tsinsulistvis da Evropul ojakhshi tavisi adgilis dasamkvitreblat. Chven valdebulebi vart shevasrulot Eurokavshiris mier tsamoqanebuli 12 rekomendatsia da dges shegudzlia vamtkitsot, rom mati umetesobistvis pasukhi gatsemulia. Miukhedavat amisa, shashandelma gadatsqvetilebam Sakartvelostvis kandidatis statusis ar minichebis shesakheb adgili da
მიატოვა გამოკვლობისა და სპეკულაციებისთვის. Ეს არც არის აუცილებელი და არც სასარგებლო ჩვენი ევროპული მომავლის უზრუნველსაყოფად. Წლების განმავლობაში საქართველომ დაამტკიცა, რომ არის ევროკავშირის საიმედო პარტნიორი. Არ უნდა დაავებიწყოთ საქართველოს ძალისხმევა, ხელი შეუწყოს გლობალურ მშვიდობასა და უსაფრთხოებას ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად. Გმირი ქართველი ჯარისკაცები ავღანეთში ნატოს ძალებთან ერთად იდგნენ ოპერაციის ბოლომდე და ამავე დროს ჩვენ ყოველთვის მადლიერი ვიყავით ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიერ საქართველოში გაწეული ძალისხმევისთვის. Ჩვენ ხედავთ ევროკავშირის როგორც უსაფრთხოების ერთადერთ გარანტიას, რომელიც 2008 წლიდან არსებობს. საქართველოს მთავრობის გულწრფელი ერთგულება ევროინტეგრაციის პროცესში გადაიზარდა რეფორმირებულ ინსტიტუციებში. Პროგრესი სოციალური ცხოვრების ყველა სფეროში და გაზრდილი სტანდარტები ადამიანის უფლებების დაცვისა და კანონის უზენაესობის უზრუნველსაყოფად. Ეს არ არის ცარიელი სიტუაცია, ის დასტურდება დამოუკიდებელი საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ჩატარებული შეფასებებით და საჭიროებს შექებას და არა უგულებელყოფას. ამავდროულად ჩვენ ასევე ვაცნობიერებთ ევროკავშირში გაწევრიანების გზას. Ქართული დელეგაცია საკმაო წარმომადგენლობითია, გარდა მართველი გუნდისა დელეგაციაში შედიან ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები და ასევე პროფილური სამინისტროების წევრები, რომლებიც სიტყვით გამოვიდნენ ოპოზიციის წარმომადგენლებიც. მათი მთავარი გზავნილი არის ის, რომ ქართველი ხალხი და ჩვენი ქვეყანა იმსახურებს კანდიდატობის სტატუსს. სხვათა შორის გამოსულები იყო ძალიან ღია, გამართა ერთგვარი დისკუსიაც, იყო კრიტიკული განცხადებებიც და იყო პასუხებიც. ასევე ხაზი გაესვა იმ ფაქტსაც, რომ ამ ომში უკრაინის გვერდზეა საქართველოს მოსახლეობა და ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ, როგორი დისკუსია იყო კომიტეტის სხდომაზე. ჩემი ქვეყანა საუკუნეების განმავლობაში თაობების მსხვერპლის ფასად ელოდება სტატუსს და იმ ყველაფრის მიუხედავად, რასაც საქართველოს მთავრობა აკეთებს ან გააკეთებს, ევროპული გზის დასაზიანებლად ჩემი ქვეყანა და ჩემი ხალხი იმსახურებს გახდეს ევროკავშირის წევრი. ქართული ოცნების ლიდერების განცხადებები ისეთივია, როგორც რუსული პროპაგანდა, რომ თითქოს ევროკავშირს საქართველოში მეორე ფრონტი სურს და რა მივიღეთ ჩვენ? ოლიგარქიული სისტემა, კორუფცია, პოლიტპატიმრები. ასეთ მდგომარეობაშია საქართველო. ჩემი ხალხი და ჩემი ქვეყანა იმსახურებს კანდიდატის სტატუსის მიღებას, რადგან საქართველოს სჭირდება ევროკავშირი და ევროკავშირს ასევე სჭირდება ძლიერი და დემოკრატიული საქართველო. ევროპული ინტეგრაცია უპირველეს ყოვლისა ჩვენთვის ნიშნავს იმ ღირებულებების გაზიარებას, რაც ჩვენთვის ისტორიულად ასეთი ბუნებრივი და ორგანულია. ეს არის გამოხატვის თავისუფლება, ადამიანის უფლებების პატივისცემა, დემოკრატიული ღირებულებები და ასე შემდეგ. ნებამომეტად გაგაცნოთ რამდენიმე განცხადება საქართველოს პოზიციის შესახებ საერთაშორისო სანქციებთან დაკავშირებით რუსეთის წინააღმდეგ. ჩვენ სრულად ვუჭერთ მხარს უკრაინელებს და უკრაინას ამ საშინელ ომში. ჩვენ ქართველები ვუერთდებით ყველა საერთაშორისო სანქციას, რომელიც თქვენ დაუწესეთ რუსეთს. ჩვენ ვართ თანასპონსორები და ვუერთდებით ყველა საერთაშორისო დეკლარაციას, რომელიც მხარს უჭერს უკრაინას და ეწინააღმდეგება რუსეთს. ჩვენც ვართ ჰააგის სისხლის სამართლის სასამართლოს ერთ-ერთი თანასპონსორი სხვა 38 ქვეყანას შორის. კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, თუ რამდენად ვაფასებთ ევროკავშირთან პარტნიორობას და რამდენად ვაფასებთ წლების განმავლობაში ერთად მუშაობას და თანამშრომლობას. რამდენი გავაკეთეთ თქვენთან ერთად თქვენი მხარდაჭერით, რომ ვიყოთ ჩვენი ქვეყნისთვის ამ ძალიან მნიშვნელოვან გზაზე. მინდა ასევე ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ის განცხადებები, რომლებიც დღეს მოვისმინე, ჩვენთვის ცოტა შემაწუხებელი და იმედგაცრუებაა. თქვენს ინფორმაციას და ზოგიერთ განცხადებას დღეს მივყავართ ერთი ნაბიჯით წინ პოლარიზაციისკენ, არა დეპოლარიზაციისკენ. ინფორმაცია, რომელიც უკვე გავრცელდა ჩვენს ოპოზიციონერ კოლეგების მხრიდან, დღეისთვის ამან მხოლოდ სიძულვილის ენა წარმოქმნა. მინდა განმაცხადო, რომ საქართველოსთვის არ არსებობს გზა გარდა ევროკავშირისა. ბევრს ვაკეთებთ, რამდენად ვცდილობთ ვიყოთ ევროკავშირის ნაწილი, მაგრამ მეორეს მხრივ გვაქვს ეს შიდა პოლიტიკური მღელვარება. არასდროს არც ერთი ოფიციალურ პირ საქართველოში არ უთქვამს, რომ ევროკავშირი ან რომელიმე ცალკეული პარტნიორი არის ის, ვისაც სურს ჩაითრიოს საქართველო ომში ან გახსნას მეორე ფრონტი. სამწუხაროდ ასეთი განცხადებები მოვისმინეთ რამდენიმე ძალიან მაღალი თანამდებობის პირებისგან, უკრაინელი ჩინოვნიკებისგან.
როდესაც მე ვახსენე, რომ ჩვენ მონიტორინგს ვახორციელებთ, მხედველობაში მქონდა თქვენი პრემიერ-მინისტრის ინტერვიუ, სადაც მან თქვა, რომ მე ვციტირებ, ევროპარლამენტმა უნდა იზრუნოს საკუთარ თავზე, რატომ კარნახობენ თუ რა გავაკეთოთ. მათი სურვილი იყო და არის საქართველოს ჩარევა რუსეთის წინააღმდეგ ომში. ასევე მინდა ვთქვა, რომ ძალიან წუხვარ თუ ხედავთ, რომ ჩვენი დღევანდელი დისკუსია პოლარიზაციას იწვევს საქართველოში. ჩემი რჩევაა, რომ სხვას არ დააბრალოთ. ჩაიხედეთ სარკეში და დაინახეთ, რა შეგიძლიათ გააკეთოთ უკეთესად. როგორც ვთქვი, შესაძლებლობების ფანჯარა კვლავ ღიაა. საქართველოს ხელისუფლებასა და მმართველ პარტიას ორ გზას შორის არჩევანის გაკეთება მოუწევს. ერთი მიდის მომავლისკენ ევროკავშირთან, მეორე კი უკან წარსულში. არჩევანი თქვენზეა, ეს ყველაფერი ოპოზიციურ პარტიებს არათავისუფლებს პასუხისმგებლობისგან. ევროპარლამენტის განცხადებით პასუხისმგებლობა ოპოზიციურ პარტიებსაც ეკისრებათ. ბევრჯერ მითქვამს, რომ მათ უზარმაზარი შეცდომა დაუშვეს 2019 წელს პარლამენტში შესვლაზე უარის განცხადებით. მედიაციის პროცესში არ ჩართვით. მათი პარლამენტში მუშაობა და კონსტრუქციული წვლილი 12 პრიორიტეტის შესრულებაში ასევე მნიშვნელოვანია. როგორც საქართველოს მთავრობის წევრმა თქვენი ნებართვით თავისუფლება მივეცი, ძალიან მოკლე კომენტარი გავაკეთო, რადგან ნახსენები იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრი. უპირველეს ყოვლისა, ქალბატონო თავმჯდომარე, იმ ციტატასთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ ახსენეთ ბუდაპეშტში მისი გამოსვლიდან, მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა თქვენ ეს ციტატა მოიყვანეთ კონტექსტის გარეშე, მაგრამ თქვენს მიერ ნათქვამის წინ კიდევ ერთი ციტატა იყო ის, რომ პრემიერ-მინისტრმა ხაზი გაუსვა სამოქალაქო თანასწორობას საქართველოში, რამდენად დაცულია ყველას უფლებები. მან ასევე ისაუბრა უმცირესობათა უფლებებზე, რომელთა დაცვაც საქართველოში პრიორიტეტულია. ასევე ყველას გვახსოვს სამხედრო აგრესია და სუვერენულ ქვეყანაში საქართველოში 2008 წელს შეჭრა. ეს იყო საერთაშორისო სამართლის ძირითადი პრინციპებისა და ნორმების დარღვევა, მათ შორის სუვერენული სახელმწიფოს არჩევანის უფლების შეზღუდვა. არჩევანის უფლება ნიშნავს, რომ საქართველოსა და მისი ხალხის სუვერენული უფლებაა ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაცია. ჩვენ თავს დაგვესხნენ იმისთვის, რომ ქვეყანა ამ გზით განვითარებულიყო. იგივე მოხდა უკრაინაშიც. თქვენი ნებართვით მოვიყვან ევროკომისიის პრეზიდენტი სურსულა ფონ დერ ლაიენის სიტყვებს, რომელმაც ამავე პლატფორმაზე განაცხადა, რომ პირველად ჩვენს ისტორიაში ქვეყანა თავდასხმის ქვეშ ექცევა, მისი სურვილის გამო იყოს ევროპული ოჯახის ნაწილი. კომიტეტის სხდომაზე ახლა შესვენებაა გამოცხადებული. შესვენებამდე ასევე სიტყვით გამოვიდა სახალხო დამცველის მოადგილე, რომელმაც ისაუბრა ადამიანის უფლებების მდგომარეობაზე საქართველოში. ასევე საუბარი შეეხებოდა სხვა გამომცველების მხრიდან რეფორმებზე, რაც ახლა მიმდინარეობს საქართველოში. დღის მეორე ნახევარში, მეორე სესია კი მთლიანად დღის წესრიგით დაეთმობა სწორედ 12 პრიორიტეტის შესრულებას და გარდა ამისა ვითარებას ოკუპირებულ ტერიტორიებზე. Მადლობა თამარ ნუცუბიძე, გორჩობოდა ბრიუსელიდან. გაეროს გენერალურმა ასამბლეამ საქართველოსთან დაკავშირებითი ძვლებით გადაადგილებულ პირთადალ ტოლუთა სტატუსის შესახებ მორიგი რეზოლუცია მიიღო. დოკუმენტს ასმა სახელმწიფომ დაუჭირა მხარი. საქართველო რეზოლუციას გაეროს გენერალურ ასამბლეაზე 2008 წლიდან წარადგენს. ის გმობს ოკუპირებულ რეგიონებში ძალისმიერი გზით განხორციელებულ დემოგრაფიულ ცვლილებებს, ადასტურებს დევნილთა უფლებას ეთნიკური კუთვნილების მიხედვით დაბრუნდნენ საკუთარ სახლებში ღირსეულად და უსაფრთხოდ და ხაზს უსვამს მათ საკუთრების უფლების დაცვის აუცილებლობას. ჰუმანიტარული კონტექსტის გარდა რეზოლუციას აქვს პრაქტიკული დატვირთვაც, ვინაიდან ის გაეროს გენერალურ მდივანს საქართველოში მცხოვრები დევნილი მოსახლეობის მდგომარეობის და რეზოლუციის შესრულების თაობაზე ყოველწლიური ანგარიშის მომზადებას ავალებს. რეზოლუციის განხილვისას დელეგატებმა საქართველოს ერთიანობის მხარდამჭერი განცხადებები გააკეთეს. კენჭის ხრის შედეგებმა აჩვენა, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს ხელისუფლების მშვიდობიან პოლიტიკას. სწორედ ამის შედეგია, რომ მხარდამჭერთა რიცხვი გაიზარდა 95-დან 100-მდე. ეს არის გზავნილი ჩვენი იძულებით ადგილმოცვალი პირებისადმი, ტოლველებისადმი, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა თანხმდება, რომ მათ აქვთ ღირსეულად სახლებში დაბრუნების უფლება იმ პირობებში, როდესაც საქართველოს სახელმწიფო ახორციელებს მშვიდობიან პოლიტიკას, შერიგების, ნდობის აღდგენის პოლიტიკას. დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობაში. პარტიის წევრების ნაწილი ვარაუდობს, რომ შემოდგომით ლევან ხაბეიშვილი პარტიის თავმჯდომარე აღარ იქნება და მის ადგილს დავით კირკიტაძე ან ლევან ბეჟაშვილი დაიკავებს. მათივე განცხადებით პარტიას დღეს ვანო მერავიშვილი მართავს, რომელიც ხაბეიშვილის თავმჯდომარეობით უკმაყოფილოა. პარტიის წევრების მეორე ნაწილი კი ვინც ხაბეიშვილის მხარდაჭერად მოიაზრება ამ თემაზე კომენტარს არ აკეთებს. პარალელურად ლევან ხაბეიშვილი არ გამორიცხავს, რომ მიხელ სააკაშვილი ნაციონალურმა მოძრაობამ პრემიერობის კანდიდატად დაასახელოს. განცხადება მან ერთ-ერთ სატელევიზიო
კილომეტრში გააკეთა. შეფასება საკეთებს მართველი გუნდიც. Უმრავლესობა ამბობს, რომ ყოფილი ძალების გავლენები ნაციონალურ მოძრაობაში ყოველთვის არსებობდა და ვინ იქნება პარტიის თავმჯდომარე, ამას მნიშვნელობა არ აქვს. Რაც შეეხება სააკაშვილს, მართველ გუნდში აცხადებდა, რომ ნაციონალური მოძრაობა ურმაგი სტანდარტით მოქმედებს, რაც მათთვის გაუგებარია. Ანუკა ბუავა ესაუბრა მხარეებს, ანუკა უფრო დეტალურად გითხარი, როგორია მათი პოზიცია. 2024 წლის არჩევნებისთვის ლევან ხაბეიშვილი მოკავშირეებს ოპოზიციაში ეძებს, თუმცა შიდა პარტიული კრიზისი ამ დროისთვის დაძლეული არ არის. თავად პარტიის წევრები, საკრებულოს წევრები ამბობენ, რომ მალე შესაძლოა ლევან ხაბეიშვილს მოუწიოს დაკავებული თანამდებობის დატოვება და ამ საკითხს მალე გადაწყვეტს, როგორც მამუკა გუგეშაშვილი ამბობს, ვანო მერაბიშვილი, რომელიც მისი თქმით უკმაყოფილოა ლევან ხაბეიშვილის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით, მისი მმართველობით და ფიქრობს, რომ ლევან ხაბეიშვილმა პარტია კიდევ უფრო მეტად დაშალა. Მამუკა გუგეშაშვილი ასევე ამბობს, რომ ლევან ხაბეიშვილის შემცვლელად ვანო მერაბიშვილი მოიაზრებს დავით კირკიტაძეს ან ლევან ბეჟაშვილს. ჩვენ ბუნებრივია ვკითხეთ ლევან ბეჟაშვილს ამ საკითხთან დაკავშირებით დაუსვით შეკითხვა, თუმცა ის ფიქრობს, რომ ეს შეკითხვა არის არასერიოზული, მათ შორის მას არ სურს მამუკა გუგეშაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით საუბარი და ის ფიქრობს, რომ ამ საკითხების განხილვა არ არის ახლა მნიშვნელოვანი. არაფორმალური ლიდერები უკმაყოფილო არიან, მე ჩემი ინფორმაციით უკმაყოფილო არიან ლევან ხაბეიშვილი და ცდილობენ მის შეცვლას. ოღონ რამოდენმე კი არ ჯერჯერობით ფაქტორებია, მაგრამ აუცილებლად ჩაანაცვლებენ ჩემი ვარაუდით. რაც შეეხება დანარჩენს, ვინც შეიძლება შემდგომში გახდეს, ნუ რამოდენიმეა რა, ერთ-ერთი ეს უკვე ჩემი მოსაზრებაა, პირადად ჩემი მოსაზრებაა, დავით კირკიტაძე, ლევან ბეჟაშვილი და დავით ხაჯიშვილი, ეს სამია, რომელმაც შეიძლება თუ სურვილი ექნებათ მიიღონ მონაწილეობა. მაგრამ ლევან ხაბეიშვილს აუცილებლად გაუშვებენ. ყოლებს ვერა ლევან ხაბეიშვილი თამჟამას თამდებას და მოიაზრები. სერიოზულ კითხავდე, პასუხს არ გავცანი. მოიაზრები ვერა თქვენ თავს. Შიდა პარტიული დაპირისპირების ფონზე ლევან ხაბეიშვილი არჩევნებისთვისაც ემზადება და მათ შორის საუბარია იმასთან დაკავშირებითაც, რომ შესაძლოა მიხეილ სააკაშვილი წარედგინონ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად. ამ ინფორმაციას არ უარყოფს არც ლევან ხაბეიშვილი და არც პარტიის სხვა წევრები, რომლებიც ამბობენ, რომ ამ დროისთვის მნიშვნელოვანია თავად სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა და სწორედ ყოფილმა პრეზიდენტმა უნდა გადაწყვიტოს, რა ფორმით ჩაერთვება ის პოლიტიკურ პროცესებში. ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრები კი ამბობენ იმას, რომ მიხეილ სააკაშვილი არის მთავარი ფაქტორი პარტიისთვის და სწორედ მის გამო აძლევს ამომრჩეველი ხმას ნაციონალურ მოძრაობას. სრულიად ბუნებრივი იქნება, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილს შეუძლია ნაციონალური მოძრაობის ხმების მობილიზაცია. მე არ გამოვრიცხავ, უბრალოდ როგორი აქვს ჯანმრთელობის მდგომარეობა, მე ახლა ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ მაქვს, არც ცელდება, ამიტომ ვერ გეტყვით. ახლა ეს უკვე ნაციონალური მოძრაობის გადასაწყვეტია და თვითონ მიხეილ სააკაშვილის. რა თქმა უნდა, ამომრჩეველი ძირითადად მიხეილ სააკაშვილის ფაქტორის გამო უჭერს მხარს ნაციონალურ მოძრაობას. ესე იყო სულ. ამ ეტაპზე ყველასთვის პრიორიტეტი უნდა იყოს პრეზიდენტი სააკაშვილის ჯანმრთელობის დაცვა, მისი გადარჩენა და მისი გათავისუფლება. მას შემდეგ, რაც ეს უმთავრესი მიზანი იქნება მიღწეული, მან თავად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხედავს საკუთარ თავს და როლს ქვეყნის პოლიტიკაში, დარჩება ის საქართველოში, დაბრუნდება ის უკრაინაში. ფაქტია, რომ პრეზიდენტ სააკაშვილს ნამდვილად არ სჭირდებოდა, არასოდეს და არც ახლა თანამდებობა იმისთვის, რომ იბრძოლოს ჩვენ ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის. ამგვარი თანამდებობა მას ჰქონდა უკრაინაში, რომელიც დატოვა, ჩამოვიდა აქ ჩვენ ქვეყნის გადასარჩენად და რა ფორმით მიიღებს ამ პროცესში ის მონაწილეობას, ეს უმთავრესად მისი გადაწყვეტილება და მისი პრეროგატივაა. ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესები არასერიოზული არის მართველი პარტიისთვის, სადაც ფიქრობენ, რომ პარტია ორმაგი სტანდარტით მოქმედებს, მაშინ როდესაც ერთის მხრივ საუბრობს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობაზე და მეორეს მხრივ განიხილავს მის პრემიერ-მინისტრად წარდგენის საკითხს. რაც შეეხება მეორე საკითხს, ლევან ხაბეიშვილის შესაძლო გადაყენებასთან დაკავშირებით, მართველ პარტიაში ფიქრობენ, რომ არაფორმალური გავლენები პარტიაში
მუდმივად ჰქონდა ვანო მერაბიშვილსა და კეზერაშვილს, ასევე ადეიშვილს, თუმცა ამ პროცესში ლევან ხაბეიშვილის დანიშვნა იყო ერთგვარი გარდამავალი პერიოდის გადაწყვეტილება და ახლა რაიმე ცვლილებას პარტიაში მნიშვნელობა არ აქვს, ვინაიდან პარტია ლევან ხაბეიშვილის მართველობით არის დასრულებული. Ერთხო მერაბიშვილს და კეზერას, კეზერა ხო იცით, მისტერ ოფშორი რო არის, ეს ევროპელებს რო ძარცვავს და ამათ რო აფინანსებს. თხოვდი რო ცოტა მიეცით რა ამბიცი, კიდე საშუალება რო თავი გამოიჩინოს, ეხა ესე არ გამოვა. შავი საქმე გააკეთებინეთ, ის ლუზერი გადააყენებინეთ, ის მელია ლუზერი ამათთვის. გადააყენებინეთ და ეხა ამბის რა მიეცით საშუალება, რა ერთი არჩევანი მაინც ანდეთ. შალიკო ხო არა ნათელაშვილი ეხა. Ერთხელ მაინც ამდეთ ეს არჩევნები სერიოზულად რო ვისაუბროთ ეხა რანა ხაბე რო იქნება თავმჯდომარე ეხა იმ პარტიას რისი ამბიცია უნდა ქონდეს ხო დამთავრებული ეგ თემა არა ამიტომ მე მგონია რომ ხაბე დროებით ის იყო გარდამავალი პერიოდის თავმჯდომარე და მე მაგ ჩემი პროგნოზი ვინც ჩაუდგება სათავეში ნაციონალურ მოძრაობას თუმცა მგონია რომ ნაციონალურ მოძრაობა დამთავრებულია ამას მე გეტყვით როგორ ამბობდნენ მისი მომხრეები გამოსული არდისო და ზედგეზე უკვე შეიძლება ფატალური შედეგი დადგესო და სტრასბურგმა რომ უთხრა რომ დასნარ თარფერი არ ხდებოდა საქართველოსში მას არანაირი ასე თქვა მის ჯანმრთელობას არანაირი უფლებას არანაირი საფრთხე არ ემუქრებოდა ამის შემდეგ გადაწყვეტეს რომ პოლიტიკაში უნდა ჩაერთოს პირი რომელიც საკუთარ ხალხს და საკუთარ ქვეყანას იმდენად აბუჭადებს რომ ქართულადაც არ ესაუბრება და იძახის რომ მე საქართველოს აფერე არ მაკავშირებს და ტირის და გოდებით არის და საკუთარი გედის ასე ვთქვათ ამარაა დარჩენილი და მის ასე ვთქვათ როგორ რეალობაში არის დარჩენილი ამას არს პირდაპირ გეუბნებით არს კაცობასთან არს ვაჟკაცობასთან და არც რაიმე ამბიციასთან საქმე არ აქვს ერთი რამ შემიძლია გითხრათ რომ მიხეილ სააკაშვილი არის ჩამდებული კონკრეტულ დანაშაულებზე, იხდის საშიელს. რა ვიცი, როგორც საუბრობენ სხვა მიმართულებითაც მიმდინარეობს გამოძიება, ასე რომ ავადოთ არის. ვერ გეტყვით, ეს მათი გადასაწყვეტია როგორ და რა ფორმით მიიღებენ გადაწყვეტს. შიდა პარტიული დაპირისპირების ფონზე ნაციონალური მოძრაობის ახალი თავმჯდომარე უკვე კონსულტაციებს ითხოვს ოპოზიციასთან და ძალების გაერთიანებას იმისთვის, რომ 2024 წლის არჩევნებისთვის ერთად იბრძოლონ, თუმცა როგორი იქნება კონფიგურაცია, ვინ იქნება პრემიერობის კანდიდატი, ან იქნება თუ არა ლევან ხაბეიშვილი თავმჯდომარე, ისევ ეს ჯერჯერობით არის გაურკვეველი. ხატლობა პარლამენტიდან ანუკა ბუავა საუბრობდა. Kirchi Lelus აკრიტიკებს Lelum რაც დახარჯა, მისი მეათედი რომ ჩვენთვის მოეცათ და პარტნიორობა შემოეთავაზებინათ, ბევრად უფრო შედეგიანი იქნებოდა მათი პოლიტიკაში მოღვაწეობა, აცხადებს Kirchi-ს ერთ-ერთი ლიდერი. Იაკო ხუჩიეს განცხადებით, Lelum არჩევნებზე 20 მილიონი დახარჯა და მათ 300,000, მისივე თქმით, პარლამენტში Lelus და Kirchi-ს 4-4 კაცი შევიდა. Ხუჩი ამბობს, რომ თუ Lelus არმატების მიღწევა უნდა, ის ხალხი უნდა დააფინანსოს, ვისაც უფრო მეტი ესმის პოლიტიკაში. კოლეგების ბრალდებს უპასუხეს Lelus-ში, პარტიაში ამბობენ, რომ Kirchi-თან არანაირი საერთო ღირებულებები არ გააჩნიათ, შესაბამისად არასერიოზულად მიაჩნიათ ის განცხადება, რომელიც Kirchi-ს ერთ-ერთმა ლიდერმა გააკეთა. ვისაც არ უნდა დაეხარჯა ეს ფული, ბევრად უფრო ეფექტურად დახარჯავდა ჩემი აზრით, ვიდრე დღეს არის. ჩვენ თქვენიცით, რომ Lelus ორი წევრია საქართველოს პარლამენტში დღეს და დახარჯულია რამდენიმე მილიონი ყველაფერს თავი დაანანებო. ჩვენ ვიცით ჩვენი ხარჯები და ვიცით, რომ იგივე შედეგი რაც ლონდადო, აი ბევრად უფრო დაბალი თანხით მივახციეთ, შესაბამისად ხარჯვის არაეფექტურობასთან როგორ საქმეს ფაქტია. 20 მილიონი ლარი აქვს დახარჯული Lelus. ეს არის რაც ვიცით და შესაბამისად მე მგონია რომ ჩვენთვის რომ მოეცა ეს ფული თავის დროზე და ეთქვა რომ რა ვიცი აი თქვენს პროექტში ვდებ ფულს და როცა მოხვალთ ხელისუფლებაში ანაკლი აგვაშენებიეთო, ბევრად უფრო წარმატებული იქნებოდა ეს პროექტი ვიდრე ფულის ასე ფლანგვა როგორც დაიფლანგა. საპარლამენტო არჩევნების შემდეგ საქართველოში ჩატარდა ასევე ადგილობრივი არჩევნები და ვკითხოთ Kirchi-ს როგორი შედეგი ჰქონდა ადგილობრივ არჩევნებზე და მე მგონი განსხვავება იქნება ძალიან ნათელი. ჩვენ 30-მდე საკრებულოს წევრი გავიყვანეთ საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში და ვკითხეთ Kirchi-ს მიიღო თუ არა მონაწილეობა ამ არჩევნებში და რამდენი საკრებულოს წევრი გაიყვანა რომელ მუნიციპალიტეტში. ასე მე მომეცი ფული და ვითანამშრომლოთ, ეს არის ძალიან ინფანტილური და არასერიოზული დამოკიდებულება ჩემი აზრით. პირდაპირ კონვერტაცია ბიზნესმენისა პოლიტიკაში არასდროს არ ნიშნავს ხოლმე პოლიტიკურ წარმატებას. გამომდინარე ამიტომ, ეხლა
უფრო ფართოდ რო შევხედოთ, რა თქმა უნდა, ოპოზიციურ ფლანგზე მიმდინარეობს ბრძოლა იმისთვის, რომ რამენაირად გამოკვეთო სახე მომავალი არჩევნებისათვის. იმიტომ ნაციონალური მოძრაობა უკვე ცნობილი არის, ეს პოლიტიკური პარტია უფრო დაკნინებისა და დეგრადაციის გზაზე დგას და მისი ამორჩეველი, რა თქმა უნდა, შენარჩუნებული იქნება, როგორც მცირე რაოდენობით, მაგრამ საშუალებას მისცემს მას, რომ 5%-იანი ბარიერი ადვილად გადალახოს. ამიტომ ეხლა დანარჩენ პოლიტიკურ ფლანგზე არის ბრძოლა იმისთვის, რომ ვინ იქნება კიდევ სხვა კანდიდატი 5%-იანი ბარიერის გადაკვეთის. Gelați arsebuli mdgomareobis shesavla gzeldeba. Dges samonastro kompleksshi specialuri komisiis tsarebi Germanis arkeologiis institutis aromadgeletan, Münchenis universitetis profesortan da sva specialistetan ertad chavidnen. Gelti zroebiti komitetis sametsiero sabtos khemzvanelis David Lordgipanidis informatsiit dges geofizikuri kleva chatardeba. Protsesi gagzeldeba, tazari sarto gadakhulis khvesh moekceva da mokhteba arkeologiuris kandideba. Să ეკლესიო ტენდენციები ჩვენი სფერო არ არის, ამას არ ვეხებით. Ჩვენ გამოვიკვლევთ, როგორია ისტორიული განვითარება. Სიძველეებსაც გამოვიკვლევთ და სიახლეებსაც, რომ სრული კონტექსტი გავიგოთ. Მე არ ვარ ფრესკების სპეციალისტი, იმედი მაქვს ის გუნდი, რომელიც პასუხისმგებელია, რომ შიდა და გარე დაზიანებებზე იმუშაოს, ყველაფერს სათანადოდ და საუკეთესოდ გააკეთებს. Მე აქ ვარ, რათა გამოვიკვლიოთ მიწისქვეშ არსებული ვითარება, რაც დაგვეხმარება სამომავლო სურათი სრულ პერსპექტივაში დავინახოთ. Რა თქმა უნდა, კარგად უნდა გამოვიკვლიოთ, როგორ უნდა გავაკეთოთ ეს. Ჩვენ ალბათ 2-3 კვირის შემდეგ გვეცოდინება პირველი პასუხები. Premier-ministrul გადაწყვეტილებით გელათის სამონასტრო კომპლექსის აღდგენითი სამუშაოების ჩასატარებლად ახალი გენერალური გეგმა შემუშავდება. Ირაკლი ღარიბაშვილი სამონასტრო კომპლექსში ორი დღის წინ საპატრიარქოს არომადგენელთან ერთად იმყოფებოდა. Მთავრობის მეთაურმა მონასტერში დაგეგმილი სარეაბილიტაციო სამუშაოების შესახებ ინფორმაცია მოისმინა და არსებულ ვითარებას გაეცნო. Როგორც პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, სამონასტრო კომპლექსში აღდგენითი სამუშაოების ჩასატარებლად საჭიროა შემუშავდეს ახალი ერთიანი გენერალური გეგმა, რომლის მიხედვითაც კვლევების საფუძველზე აღდგენითი სამუშაოები ჩატარდება. Ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, მთავრობა სამონასტრო კომპლექსის რეაბილიტაციის პროცესში საქართველოს საპატრიარქოს სრულ მხარდაჭერას უცხადებს. Მსოფლიო ბანკმა გლობალური ეკონომიკის პერსპექტივების მორიგი ანგარიში გამოაქვეყნა. 2023 წელს საქართველოს რეალური ეკონომიკის ზრდის ტემპი გაზრდილია 0.4%-ით. ბანკის მიერ გამოკვლეულ ქვეყნებს შორის საქართველოს ლიდერი პოზიცია უკავია ევროპის მასშტაბით ეკონომიკური ზრდით, როგორც 2023 წელს, ისე 2023-25 წლების პროგნოზით. მსოფლიო ბანკის შეფასებით საქართველოს ეკონომიკა წელს გაიზრდება 4.4%-ით, ხოლო მომდევნო ორ წელიწადში სტაბილურად 5%-იან ზრდას დაბრუნდება. Მსოფლიო ბანკმა გლობალური ეკონომიკური პერსპექტივების მორიგი ანგარიში გამოაქვეყნა და გააუმჯობესა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 0.4%-ული პუნქტით. Საქართველოს ეკონომიკა მსოფლიო ბანკის შეფასებით წელს 4.4%-ით გაიზრდება, ხოლო მომავალ წელს და 2025 წელს ეს დაიქნება 5%-ის დონეზე, 5%-იანი ეკონომიკური ზრდა იქნება როგორც 2024-2025 წლებში. საქართველო ამ თვალსაზრისით გამორჩეულია მშვიდობაზე დაფუძნებული, კერძო სექტორის მხარდაჭერის დაფუძნებული ეკონომიკური პოლიტიკა, ზოგადად პოლიტიკა ქვეყანას სწორ მიმართულებით განვითარების საშუალებას აძლევს და დარწმუნებული ვარ, უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპები დაფიქსირდება. Ეს პროგნოზები სრულად თანხმედრაშია საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ ბოლოს გაკეთებულ პროგნოზთან. რა შეეხება მსოფლიო ბანკის პროგნოზს, მსოფლიო ბანკიც ალბათ განაახლებს მის პროგნოზს, ვინაიდან წელს უკვე ჩვენ პირველ კვარტალში 7.5%-ი გვაქვს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი და პესიმისტურ სცენარშიც კი 4.8%-ზე დაბლა არ ჩამოდიოდა. შესაბამისად 4%-ი ნამდვილად ძალიან დაბალია წლევანდელი წლისთვის. ჩვენ ველოდებით, რომ 5.4%-ი იქნება საბაზისო სცენარში, თუმცა ოპტიმისტური სცენარის შემთხვევაში შეიძლება 6%-ს გადააჭარბოს ეკონომიკა. Ცელენსკი კახოკას კაშხლის განადგურების შედეგად დაზარალებულ ხერსონის ოლქში ჩავიდა. Ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა სოციალურ ქსელში დაწერა. Ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი განვიხილეთ. Სტიქის შედეგად ოლქში არსებული ოპერატიული მდგომარეობა, პოტენციური წყალდიდობის ზონებიდან მოსახლეობის ევაკუაცია, კაშხლის აფეთქებით გამოწვეული შედეგების ლიკვიდაცია, ასევე ოლქის ეკოსისტემის აღდგენის პერსპექტივები და ოპერატიული სამხედრო მდგომარეობა ადამიანის ქმედებით გამოწვეული კატასტროფის ზონაში, წერს ზელენსკი ტელეგრამზე.
Mulțime sigame Donetskis olkshi, khalak Ukrainskis dabombvas msxvelpli moqvada Europa ojaxi madgan 1-4 tsilis bavshia dasha da 4 mtsiletslovan. Dazianebulia satskhorobeli sakhlebi. 17 je daibomba Sumis olki dafiksirda 150-ze meti akhkeba. Paralelot rtseldeba informatsia Kakhukis hesis gandgurobis shedegad dagobulta shesakheb. Adidebul tsqalshi 3 adamianis sakhchobis shesakheb informatsia uqe dasturdeba. Datborilia khalakis 90%-ze meti. Zugiet kuchaze tsqlis done 3 metramdea. Oficialo informatsii ta khali elektrosadguris ashenebas minimum 5 tseli da 1 miliardi dollari daqirdeba. Hesis avetkebis shemdeg saprangeti Ukrainas 10 tona humanitarul dakhmarebas miatsvis. Kievs ekhmareba Washingtonits. Shtatebi mizezebis moqlevas gandagzobs, tumtsa tert tsakhshi ambobe rom nebismier shemtkhovashi hidroelektrosadguris gandagudebaze pasxosqebeli Rusetia. NATO წევრმა გარკვეულმა ქვეყნებმა შესაძლოა გამოთქვან მზადყოფნა უკრაინაში ჯარების განთავსებასთან დაკავშირებით, თუ წევრი სახელმწიფოები, მათ შორის შტატები, ვილნიუსში ალიანსის სამიზე კიევს უსაფრთხოების ხელშესახებ გარანტიებს არ მისცემენ. ამის შესახებ ნატოს ყოფილმა გემდივანმა ანდერს ფო გრასმუსენმა განაცხადა. უკრაინის უსაფრთხოების გარანტიების საკითხზე მომუშავე საერთაშორისო სამუშაო ჯგუფის თანათავმჯდომარე ამბობს, რომ აუცილებელია უკრაინამ უსაფრთხოების წერილობითი გარანტიები მიიღოს სასურველია სამიტამდე, მაგრამ ნატოს ჩარჩოს მიღმა. აქვე რასმუსენ მიიჩნევს, რომ უსაფრთხოების გარანტიები საკმარისი მაინც არ იქნება. Ბოლო აწრეულების განმავლობაში ყველაზე მასშტაბური ხანძარი ჩრდილოეთ ამერიკაში, კანადაში განადგურებულია 4 მილიონამდე ჰექტარი ტყე, ევაკუირებულია ათასობით ადამიანი. 120 000-ზე მეტი იძულებულია ტერიტორია დატოვოს. სტიქის კერა კვებექშია, სადაც ხანძარი ამ წუთებშიც მძვინვარებს. ძლიერი დაკომლიანება შენიშნება შეერთებულ შტატებშიც, რის გამოც სპეციალური უწყებების საგანგებო რეჟიმზე არიან გადასული. კვამლის გამო ქალაქებში, მათ შორის ნიუ-იორკსა და ფილადელფიაში, ხილვადობა გაუარესებულია. მილიონობით ამერიკელ შენობებში დარჩენისკენ მოუწოდებს. Უფასოდ არიგებენ პირბადებს. ბოლო მონაცემებით ჰაერის დაბინძურების ინდექსი ნიუ-იორკში ნორმას 8-ჯერ აღემატება. გადადებულია ავიარეისებიც. თეთრი სახლი კანადას ტყის ხანძრებთან საბრძოლველად დახმარებას უწამს. 600-ზე მეტი ამერიკელი მეხანძრე საჭირო აღჭურვილობით უკვე მობილიზებულია. Poliția Marneuși ara suțovani gogona solat șertvis mizi, tavi suplebis ucanano akvatis pakce ori peridakava. Odzat schatle se urmuza uricis mama kaceps braldebat ara suțovani smimar, gupura ceadenili tavi suplebis ucanano akvata. Tanașa uli șvididan at slam de patim roba situalisineps. Napicmam საჯულებმა განსაკუთრებული სისასტიკი ჩადენილი მკვლელობის ფაქტზე, რომელიც 2022 წლის 30 სექტემბერს მოხდა, ბრალდებული დამნაშავეცნეს. სასამართლო ბრალდებულს 4-წლიანი პატიმრობა შეუფარდა. პროკურატურის ინფორმაციით სასამართლო პროცესზე დადგინდა, რომ დაზარალებულს ბრალდებულთან დიდი ხნის ურთიერთობა აკავშირებდა. 2022 წლის 30 სექტემბერს მათ ბრალდებული სახლში იჩხუბეს, რა დროსაც ბრალდებულმა მსხვერპლს დანიცხელზე დაზიანებები მიაყენა, შემდეგ კი კვალის დაფარვის მიზნით გვამი სახლიდან გარეთ გაიტანა და ნაგვის ურნასთან დატოვა. 2022 წლის 30 სექტემბერს მათ ბრალდებულის სახლში იჩხუბეს, რა დროსაც ბრალდებულმა მსხვერპლს დანიცხელზე დაზიანებები მიაყენა. შემდეგ კი კვალის დაფარვის მიზნით გვამი სახლიდან გარეთ გაიტანა და ნაგვის ურნასთან დატოვა. სასამართლო პროცესზე ბრალდების მხარემ წარადგინა მტკიცებულებები, რომელთა ერთობლიობა ბრალდებულის მიერ დანაშაულის ჩადენასა და პასუხისმგებლობისაგან თავის დაღწევის მიზნით მის შემდგომ მოქმედებებს ადასტურებდა. ნაფიცი მსაჯულები საქმის გარემოებებისა და მტკიცებულებების დეტალურად შესწავლის შემდეგ დარწმუნდნენ პროკურატურის პოზიციის მართებულობაში და ბრალდებული განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილი განზრახი მკვლელობის ფაქტზე დამნაშავეცნეს. კურიერ 3 საათზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. Თბილისის მერიასა და იუსტიციის სამინისტროს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი ითვალისწინებს სისტემური რეგისტრაციის პროექტის განხორციელებას სახელმწიფო, მუნიციპალურ და კერძო საკუთრებაში არსებულ მიწისნაკვეთებზე საკუთრების უფლების აღიარებას. პროექტი 2024 წლის 31 დეკემბრამდე განხორციელდება. მისი მიზანია შერჩეულ ადგილებში დაურეგისტრირებელ მიწისნაკვეთებზე საკუთრების უფლების მოპოვება. ცალკეულ შემთხვევებში ასევე თვითნებურად დაკავებულ მიწისნაკვეთებზე საკუთრების უფლების აღიარება, ასევე იდენტიფიცირებული იქნება მუნიციპალიტეტის საკუთრებად დასარეგისტრირებელი მიწისნაკვეთები და განხორციელდება მუნიციპალიტეტის უძრავი ქონების ფონდის მონაცემების სრულყოფაც. Sistemuri registrația, tu nu citrom, teli sa cartelos maștabit mușaos, filisi es midgoma arihot, umța, acum și un gadat scotile vișem deg, racpondă de dacă la kit ceaier tueba, inda justiție is ministr, da sluce madgin lobas, titol tanam șumlis, madloba gadauha, da tanam șumlobis tuis,
დარწმუნებული ვარ, ამ პროექტით ძალიან ბევრი ადამიანის პრობლემას მოვაგვარებთ. აქ საუბარი არის 27000-ზე მეტ მიწისნაკვეთზე. Პირველ ეტაპზე იქნება ერთი კონკრეტული არეალი, სადაც დაიწყება უშუალოდ ამ პროექტის განხორციელება და დაახლოებით 85000-მდე მიწისნაკვეთზე არის საუბარი და ეტაპობრივად გვინდა რომ 2024 წლის ბოლოსთვის მთლიანად აღნიშნული პროექტი იყოს დასრულებული. თბილისის მერთან ერთთან ბატონ კახიკალაძესთან გავაფორმეთ მემორანდუმი, რომლის ფარგლებშიც თბილისში დაიწყება მიწის სისტემური რეგისტრაციის პროექტი. Და ეს გულისხმობს იმას, რომ ის პრობლემები, რომლებიც 10 წლეულობის მანძილზე არის უკვე დაგროვებული ქალაქ თბილისში და უკავშირდება მიწის საკუთრებასთან დაკავშირებულ საკითხებს, ერთხელ და სამუდამოდ იქნება აღმოფხვრილი და ეს პროექტი დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი წარმატებით, ერთობლივი ძალებით დასრულდება 2024 წელს. Partia Lelo უკანონო მშენებლობების მორიგ სახმეზე საუბრობს. Საბაბუაძის ინფორმაციით, მერია ქალაქიდან მოშორებით 483000 კვადრატულ მეტრზე აპირებს მშენებლობის ნებართვის გაცემას, სადაც ყველანაირი ურბანული თვალსაზრისით მშენებლობის განვითარება მიზანშეწონილი არ არის. Საბაბუაძეს თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე მოპასუხა. გიორგი ტყემალაძე აცხადებს, რომ აღნიშნული მიწა არასდროს ყოფილა რეკრეაციული სივრცე და ტერიტორიისთვის წარმოდგენილია განაშენიანების ყველა საჭირო საბუთი. Თბილისის მერია გეგმავს, რომ მშენებლობის ნებართვა გასცეს 483000 კვადრატულ მეტრზე. Ეს არის ტერიტორია ქალაქიდან მოშორებით, სადაც ყველანაირი ურბანული თვალსაზრისით მშენებლობის განვითარება არ არის მიზანშეწონილი და ეწინააღმდეგება ჩვენი გენგეგმით დადგენილ პრინციპებს, მაგრამ როდესაც საქმე ეხება კალაძეს, ქართულოცნებასთან დაახლოებულ ადამიანებს, ყველაფრის შესაძლებლობას იძლევა თბილისის მერია. აღნიშნული ტერიტორია არის განვითარებადი, ოღონდ განაშენიანების რეგულირების გეგმის შეთანხმების პირობებში. Ზუსტად ამ გადაწყვეტილებას ვიღებთ. წარმოდგენილი არის განაშენიანების რეგულირების გეგმა და აქვე მინდა ვთქვა, რომ არის ტყუილი ის, რომ არ არის მოთხოვნილი გარემოზე ზეგავლენის შეფასება გარემოს დაცვის სამინისტროდან და თუ ჩავიხედავთ საბუთებში, ძალიან კარგად თუ ნახავთ, რომ აღნიშნული დასკვნის ვალდებულება აქვს კომპანიას წარმოსადგენი წინააღმდეგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პროექტი ვერ განხორციელდება. Თქვენ ვერ მომიტანთ ვერცერთ მაგალითს და ვერცერთ პროექტს, რომელიც იქნა გაცემული ჩვენი მხრიდან და ეწინააღმდეგებოდა ქალაქის განვითარებას. დედაქალაქის მერია ყოველთვის მოქმედებს ქალაქის ინტერესებიდან გამომდინარე და მიიღებს ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც მნიშვნელოვანია ქალაქის სწორი განვითარებისთვის. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პარლამენტში წარადგინა საკანონმდებლო წინადადება კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე, რომელიც მიზნად ისახავს თანამდებობის პირთა ქონებრივი მდგომარეობის დეკლარირების სისტემის, როგორც მნიშვნელოვანი ანტიკორუფციული მექანიზმის გაძლიერებას. ცვლილება გულისხმობს დეკლარაციების მონიტორინგის გაუმჯობესებას, დეკლარაციაში შესატანი ინფორმაციის ნუსხის გაზრდას და თანამდებობის პირთა წრის გაფართოებას, რომლებმაც ქონებრივი მდგომარეობის დეკლარაციები უნდა შეასრულონ. Ჩვენ საკანონმდებლო წინადადება ეფუძნება იმ კვლევებს, რომელსაც უკვე არაერთი წელია ჩვენი ორგანიზაცია ახორციელებს და გამოკვეთილია ძირითადი პრობლემები. 2015 წლიდან ჩვენმა ორგანიზაციამ შეამოწმა 1973 ქონებრივი დეკლარაცია, საიდანაც 600-მდე დეკლარაცია არის არასწორად შევსებული. Აგრეთვე ამას მოწმობს საჯარო ბიუროს ანგარიშებიც, რომ ყოველი მეორე დეკლარაცია ივსება არასწორად. Ძალიან ბევრი ის თანამდებობის პირი, რომლის თანამდებობაც შეიცავს უფლებისმოსილების ბოროტად გამოყენების რისკებს, საცალის კორუფციის მაღალი რისკების საერთოდ არ აღსვებენ ქონებრივ დეკლარაციებს. დეკლარირების გამართული სისტემა მნიშვნელოვნად ამცირებს კორუფციის რისკებს და რა თქმა უნდა ზრდის პასუხისმგებლობის მექანიზმს. Თორნიკე რიჟვაძე შტატებში ვიზიტს განაგრძობს. მაიამი დეიდის მერთან შეხვედრაზე აჭარისა და მაიამის დამეგობრობის გადაწყვეტილება მიიღეს. Მხარებმა ურთიერთთანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს, დასახეს გეგმები კონკრეტული პროექტების განხორციელების შესახებ. დაიგეგმა ერთობლივი პროექტების განხორციელება ტურიზმის მიმართულებით. შეერთებულ შტატებში ვიზიტის პარლიფში თორნიკე რიჟვაძე მაიამი ბიჩის მერს, გლობალ მაიამის ვიცე-პრეზიდენტს, საჯარო და ბიზნეს რაების ხელმძღვანელ პირებს შეხვდა. Ჩვენ სიღრმისეულად დავიწყეთ უკვე მაიამი და აჭარა, რომ გავხადოთ საუკეთესო მეგობრები, პარტნიორები და ამ მიმართულებით არაერთი მნიშვნელოვანი ინიციატივა დავგეგმეთ, როგორც ეკონომიკური თანამშრომლობის, ასევე ერთობლივი პროექტების განხორციელების და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სხვა სფეროების სიღრმისეული
თანამშრომლობის კუთხით. Pirol octombrie, Starin Georgia, Sparglepci, Sakartvelos, Bruno Marsi, Ecova, 15 Grammys, 4 Brit Evertsis, Guinnessis, 4 recordis, de uamgave muzicaluri prezis probeli Bruno Marsi, tanamedroi shemsulavleb shoris, ert-erti qveleze gavleniani artistia. Biletovi shezena 20 ivnisis 10 saatidan daiceba, koncerti Dinamo Arenaze daimarteba. Starin Georgia, Sakartvelos premier ministris inicierebuli kampania, romelis Lexi Arenas kluban ertad khotsebeba. Miodă mola pare că pe Bruno Mars sunt de principiu și ce întârzi revit să te trăi târzi gzeț. Miodă mola pare că pe dar târzi gzeț sunt da măxlul da dastori. Da va non sept câteva trăm octombrie și tu mola pare că pe vik arcat dastrul de bude. Da va non sept de octombrie stuiș da va non sept de târziș terat că unda es agvichta es survilita mola xerxetis trăm Bruno Mars da tăcbe să cartul și cam sula concert de gaimer teba irvel octombrie. Unda aici niște trăm. Staring George Sparkle și o lăze mașta boriganiție baicne ba Bruno Mars. Concerte, radfonda volede vitali amber, sartașalice vizitors, gauzi sartașalice vars clovapis, ciamoana, sakartoloși, ertis prozalian, saimijotalian, popularul sartis sakartolos, da, mohtoba sartașalice calendarze, esimesnișa se beurat medi sartașalice turistie, ova sakartolos, marketingul, tonsatis, snobadeba moja, matabečan sloganas. Olimpiuri Comitetis prezident Masat Surtnul Shekrebazem, Hopi Krivis, Taiwanduri Krivis, Tep, Kickboxingis, Eronuli Nagrebi, Gundebi Moina, Hula, Kartoli Mevzolebi, Europoli Tamashebis, Tusem Zadebia. Elituri Turniri, Odzert, Ivnisiden, Uriulis, Čatulis, Polune, Čigai, Mateba, Mesam, Europol Tamashebis, Kartoli Sportsmanebis, Sportis, Teksmet, Sahelba, Žies, Parizeba. Tamashebis programa și Šemavali, Olimpiuri Sahelba, Sumete, Sobaši, Parizis, Oritas, Odzert, Hitsis, Olimpiadis, Licenzirebis, Sareitinga, Kulebis, Katamasheba. Cine e rugul tamașebi, samate buliho, la guindaro, polonciz, samate basimia sunt și un sportsman, kickboxi, thailandul, crivis, da, visari, satul și grebas, la sportsman, zatari, s-o monotilor, mi-o za medele, mi-o ipovos, zatari, mișinul, le crivis, tu, rametu, și vidive, tu, în care gure și tamașe, va licenzie, bi, la gansa cu trei bulot, crivis și velit, din sarmate, bebs. Ne-am zat de bit, intensiv, urat, Gravi se crebaze, idem individual se crebaze, la ceamodia stumrevi, sparit partnerevi, kazaheti dar, romeli, zalien, da, vihmarevian, sportsmene, bisupro, argat, monza de bași, ovald gori, vardișevi, orgeravi, da, imedicuax, romam, europi, stamașeze, ședex, da, de bine, bicevi.